Deda ce-mi scria Zempira, mama ce-mi scria Mișa, da dedis babua scria Ankar. Trem de mi-coas, trem de vama, cu arabitari, arabe, sarve, trohon, mi-mihon, mi-magem. Ciuvașeti de narien ziritadi, da, erom nebit, va ciuvaș. Otmozaș, ce mă mi-oane, ce mă n-am de ciuvaș, va sta sahși ce am abare, s-o trecli s-o robi havise. Metat, mi armina, e de da zalian, mi dar un movi, ne întiem da. Ide memove perebi, tu ki rameia. Isi parul de isi tu ma ciucos me. Ce m-am șoblema, romelmat, ce am smimat, magime, damaclas, magime. Şeni gonat valebi, chimili da sacheo, arapeli arminda, et rames tozhanao, tamasiz me dedico, şeni iam nanao. Concerti, ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ზუგდიდელებს ჩაუტარე კონცერტი. Მე ყოველთვის ვიქნები ხალხის გვერდით, ჩემი ამხანაგების გვერდით, როცა საჭირო იქნება ყოველთვის ვიმღერებ ყველასთვის და ხალხისთვის. ჩვენ სენაკიდან გადავდივარ, მარტყოფში გადავდივარ, მაგრამ რაც სენაკში ვიპოვე მე ბედნიერება, სიყვარული, სიხარული და ასეთი ჭკვიანი და ასეთი მომღერალი როვა და ეს ყველაფერი დამსახურება არის გუნამ გარუჩავასი. Mere aris iko kalbatoni ninosi da mere gagzela kalbatoma tiam simonia me samue direktor sukhti tit martobas ro asiti chpianebi va da asiti kargebi ro vat chven senakhi chavatarat kide erti koncerti da bavshebi ro gadadiodnen imeto movitkhovet ro chatarebuli qo kide zugdichi da damepatishebina tkven jandatsi samiso tsarmadgeneli gia kakachia salome chichinadze da rusiko bochorishvili
და ძალიან კარგა ჩატარდა ყველაფერი. სამი წლის პაუზის შემდეგ ჩვენ ისევე დავიწყეთ კონცერტი. ძალიან კარგი იყო ეს კონცერტი, ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე. პირველი ჩი მადლობა გადაუხადო ბატონი გურამის, დღემდე ჩვენ ასეთი კარგები და ასეთი ლამაზები რო ვართ, ეს არის ბატონი გურამის დამსახურება და მე ასევე ქალბატონი თეაც, ვიც კი ჩვენთან დირექტორებიც იყო, ყველას მინდა უღმარესი მადლობა გადაუხადო. ძალიან დიდი ყმაყოფილება დღეს კონცერტი რო ჩავატარეთ, კარგი იყო ჩემთვის. ასეთი კარგები რო ვართ, ასეთი ლამაზები რო ვართ, დამსახურება არის გურამისი, მე არის ნინო გალობიშვილი, მე არის თეა სიმონია და ძალიან მაგრად მიყვარს თეა სიმონია და ჩემი ამხანაგები. შექონდათ ანალოგიური კონცერტი, რაც სრულიად ფანშლაგი დასრულდა. ბატონი გოგოტიშვილის ანსამბლთან ერთად გამოდიოდნენ და მართლაც ძალიან შთამბეჭდავი გამოსვლა იყო და უამრავი ემოციები, ზღვაცრემლები ამ ყველაფერთან ერთად და გვინდოდა სწორედ მაშინ დავგეგმეთ, რომ მისი ანალოგიური კონცერტი ზუგდიდშიც გაგვეკეთებინა. და რისი რაც მოახერხეთ ჩემის აზრით, მაინც ნორმალური იყო, მიუხედავად იმისა, რომ ეს ბავშვები გარკვეული სტრესის ქვეშ არიან, ელოდებიან ძალიან ახლო მომავალში გადასვლას და აღსანიშნავია, რომ ეს ანსამბლი, რომელიც სენაკის ბავშვთა სახლში არსებობდა, ძალიან მალე დაიშლება, ვინაიდან ნაწილი ბავშვების მარტყოფში ხვდება, მაგრამ არიან ბავშვების ნაწილი, რომელსაც სტატუსი არ მიენიჭათ და ამის გამო შესაძლებელია მარტყოფის პანსიონატში ვერ აღმოჩნდნენ. და რაც საფუძველი იქნება იმისა, რომ ეს ანსამბლი აუცილებლად დაიშლება. მაგრამ ჩვენ ვცდილობთ, რომ გვყავს პატარა ბენეფიციარები, რომლებიც მომავალში ალბათ გააგრძელებენ ამ გზას და ჩვენ ამ რესურს, რაც ბავშვებში არის, აუცილებლად მაქსიმალურად ამოვწურავთ და შევეცდებით, რომ ანალოგიური ანსამბლი პატარების ჩამოვაყალიბოთ. არა, რა თქმა უნდა, სამინისტროს წარმოადგენ, მაგრამ უფრო პირადად თავარ მათ მხარდასაჭერად ჩამოსული. შეირჩა მარტყოფის დაწესებულება, რომელიც თავისუფლად ბავშვთა სახლი იყო და დეინსტიტუციონალიზაციის შედეგად მოხდა ამ სახლის დაკეტვა ბავშვთა სახლ ბავშვთვისათვის და ეხლა დღესდღეობით ზუსტად ფაქტობრივად უკვე მზად არის, რომ მიიღოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები 18 წლის ზემოთ. ეს ფაქტობრივად იქნება დღეისათვის ერთადერთი დაწესებულება, რომელიც მომსახურება უკვე მოზარდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს.